Mie salmebi mirandi viset culma urabel se tercia rubrica migrația da drept cuenist umaria cuenit armomat geneli belgiitan cartuelli belgieli Irma Oghiashvili. Gama jobat calbatono Irma. Mogi salmebit carbatona mel. Cueni drevandeli dris tema și musaulebis declarireba. Am temaze dați urlăbit cu sa obrăba, calbaton Irma, da, pirveliu eșechit, hoț asetia, rudi și treba și musaulebis declarireba, Belgia și. Și musaulebis declarireba, Belgia și, anu, belasting in balhi, treba, pirveli sa mușau tridanbe. Mi-au credat imisa tura asap și itzleba mușaoba. Rați upro naglibie și musavali, mit naglibie gada sahade. Și musavali sa nu helpasis mate basan eștat, izrdeba gada sahade zraudenoba. Helpasi bidan ikviteba minimum 85% idan da, izrdeba zemot, damokidebulia baremebze, anu tarifebze. Გასაგებია და ვინა ავალდებული გააკეთოს დეკლარაცია, ანუ შემოსავლის რაოდენობის მერე აქვს ადამიანს ვალდებულება გადაიხადოს საშემოსავლო. ვალდებულია ყველა, ვისაც აქვს შემოსავალი. Ანუ არ არსებობს მინიმალური და მაქსიმალური ზომა. აქვს შემოსავალი, ყველა უნდა დაიწყოს გადასახადის გადახდა. Გასაგებია. Ჩვენ მგონი უკვე ვთქვით რა შეადგენს საგადასახადო პროცენტი. 0,0 ცენტიდან 13500 ევრომდე არის 25%. 13540 ევროდან 23900-ამდე 40%. 23900 ევროდან 41600 ევრომდე 45%. ხოლო ზემოთ უკვე იზრდება და ხდება 50%. Როგორც ხედავთ, დამოკიდებულია შემოსავალზე. Გასაგებია. Რა დოკუმენტაცია უნდა წარადგინო დეკლარაციისთვის? Თვითონ გაძლევენ ფორმულირება საფინანსოდან. Უკვე შევსებულია და თუ რამე არაკორექტულად არის, უნდა შესწორდეს და გარკვეულ ვადაში უკან გაიგზავნოს. Არსებობს თუ არა საგადასახადო თანხის ჩამოწერის შესაძლებლობა წლის განმავლობაში გაწეული ხარჯებიდან გამომდინარე? Წლის განმავლობაში გაწეული ხარჯებიდან გამომდინარე ჩამოწერები არ არსებობს, მხოლოდ კომპანიებს აქვთ ჩამოწერები, მაგალითად ლეპტოპის, საოფისე სივრცის კანტორეებზე, ინვესტიციის და ასე შემდეგ. Რა ხდება საშემოსავლო თანხის არ გადახდის შემთხვევაში? Არ გადახდის შემთხვევაში გაქვთ თუ არა გადაუხდელი დავალიანება FPS ფინანსისთან, ანუ საგადასახადოში, ფინანსურ საგადასახადოში და ვერ ახერხებთ მოთხოვნილი თანხის დროულად გადახდას, გადახდის დროებითი პრობლემების გამო, მაშინ გადახდის ეტაპობრივი გეგმა შეიძლება იყოს გამოსავალი. Რა პირობებია განვადების მისაღებად? თქვენ შეგიძლიათ გადაიხადოთ თქვენი დავალიანება გადახდის თარიღიდან 4 თვის განმავლობაში, მარტივი და ფორმალობების გარეშე. Თუ აკმაყოფილებთ მათ პირობებს, შეგიძლიათ მიიღოთ გადახდის გეგმა თქვენი შემოსავლისა და ხარჯების დამატებითი კვლევის გარეშე. განაცხადი უნდა გაკეთდეს დროულად, არა უგვიანის თქვენი დავალიანების საბოლოო გადახდის თარიღიდან. Თუ თქვენ არ გაქვთ სხვა დავალიანება FPS ფინანსისთან, კომპანიებისთვის კი თვით დასაქმებულებისთვის მნიშვნელოვანია, რომ შეასრულონ დაკავებული გადასახადის დეკლარაციასა და გადახდასთან დაკავშირებული ვალდებულებები. თუ თქვენ ვერ გადაიხდით თქვენს ვალს გადახდის ვალის ამოწურვის განმავლობაში, მაშინ უნდა გადაიხადოთ პროცენტი, ასე რომ რაც უფრო ადრე დაიწყება გადახდა, მით უკეთესი იქნება. Თუ ვერ გადაიხდით მოცემულ ვადაში, მაშინ გადაეცემა იურიდიულ კათედრას და იქნება სასამართლო პროცესი. შემდეგი საქმეში ჩაერთვება, რამდენად სამწუხაროც არ უნდა იყოს აღმასრულებელი. Აუცილებლად გასათვალისწინებელია ბოლოს ყველაზე მთავარი, რომ
რომ ადამიანი ამისთვის წინასწარ გაემზადოს, დეკლარაციის აღრიცხვა ხდება, როდესაც გავა ერთი წელი, ანუ 365 დღე, დასრულდება ერთი წელი და გადასახადი მოდის შემდეგ, ერთი წლის შემდეგ. გასაგებია. გასაგებია, უღრმესი მადლობა, ქალბატონო ირმა, ძალიან საინტერესო და ამომწურავი პასუხებისთვის. ჩვენს მაყურებლებს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ბელგიიდან ქალბატონი ირმა ოღიანშვილი და დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.